უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, მადლობა მინდა შევწირო უფალს ჩვენი დღევანდელი შეხვედრისათვის. რადგან როგორც რუსთაველი ბრძანებს, რაცა ღმერთს არ ასწადეს, არასაქმე არ იქნების. და შემთხვევით ამავე დროს არაფერი არ ხდება. მოგესალმებით. როდესაც ჩვენ ცხოვრებაში ამა თუ იმ მოვლენას ვერ ჩავწვდებით, ვერ გავისიგრძეგანებთ, როგორც აკაკი წერეთელი იტყოდა და ვერ გავიცნობიერებთ, ვერ გავიაზრებთ და ვერ ჩავწვდებით იმ მოვლენის სიღრმეს, ვარქმევთ ხოლმე შემთხვევითობას. შემთხვევითობად მოვნათლავთ ხოლმე, მაგრამ დიდი წმინდა მამები გვასწავლიან და ამას ჩვენი ცხოვრებაც ადასტურებს, რომ შემთხვევითობანი ღმერთთან არ არსებობს. და ამის შესახებ არაერთ მამას აქვს მრავალი თხზულება საღვთისმეტყველო დაწერილი. მაგალითად ნეტარ ავგუსტინეს, რომელსაც უამრავი მაგალითი მოჰყავს, როდესაც საუბრობს იმის შესახებ, თუ რას ნიშნავს ღვთისნება, რას ნიშნავს ღვთის დაშვებით რომ ხდება რაიმე ცხოვრებაში და რას ნიშნავს ღვთის საიდუმლო განგებულება, რასაც ჩვენ ვერ ვწვდებით და ვერ ვიცნობიერებ და მრავალი მაგალითიდან ერთ-ერთ მაგალითს გავიხსენებ. ერთ-ერთმა ბატონმა თავისი ორი მონა გააგზავნა მეზობელ ქალაქში და ამ მონებს უთხრა, რომ ერთ-ერთ სასტუმროში უნდა დაბინავებულიყვნენ და იქიდან წასულიყვნენ იმ დავალების მისაცემად, რაც ბატონმა მისცა. და მონები დათანხმდნენ ბატონის ბრძანებას, წინააღმდეგ შემთხვევაში დაიჯებოდნენ. მათ შეეძლოთ ეს დავალება არ შეესრულებინათ. მაგრამ ბატონის ნებას თან თანხვედრაში იყო მონების ნება. მათი არჩევანის უფლებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ნებისმიერ ადამიანს, მათ შორის მონასაც კი აქვს არჩევანის უფლება. სხვათა შორის ასევე იქნება ანტიქრისტეს დღეებში. ადამიანებს არ წაერთმევა თავისუფალი ნება, ანუ არჩევანის უფლება. და როდესაც დანიშნულ დროს შუადღისა 3 საათზე ჩავიდნენ იმ სასტუმროში და ერთმანეთს შეხვდნენ უცხო ქალაქში ერთი ბატონის კარზე მსახურმა ორმა მონამ, როდესაც იხილეს ერთმანეთი, გაიხარეს და სიხარულით შეძახეს. რა შემთხვევით შევხვდით ერთმანეთსო? და ნეტარი ავგუსტინე დასძენს, რომ ეს შეხვედრა შემთხვევითი იყო მონებისთვის და არა ბატონისთვის, რომელმაც იცოდა, რომ მონები აუცილებლად შეხვდებოდნენ ერთმანეთს. გასაგებია ბატონიში ფიგურალურად იგულისხმება ღმერთი, ხოლო მონებში იგულისხმებიან ადამიანები, ანუ თითოეული ჩვენთაგანი. ამას ჩვენს დღევანდელ შეხვედრასთან დაკავშირებით მოგახსენებ, როდესაც ქრისტეს ეკლესია ჩვენს გულში თავის კუთვნილ ადგილს დაიკავებს, მაშინ გაბწყინდება ჩვენში ივერია. როგორ უნდა განათდეს და გაბწყინდეს ჩემი სამშობლო, თუ მე სინათლის წყაროს გარეშე ვცხოვრობ, თუ ქრისტეს გარეშე ვცხოვრობ, რომელიც ამბობს, მე ვარ ნათელი ქვეყნიერებისა, ვინც წამოვყვებით ბნელში არიდით. ესე იგი, ვინც ქრისტეს გარეშე ცხოვრობს, ის სულიერ წვდეათში იმყოფება, როგორი ღრმად ინტელექტუალურიც არ უნდა იყოს. საერთოდ წმინდა მამათა სწავლების მიხედვით ინტელექტი ეს სულიერების უდაბლესი დონეა. შეიძლება ადამიანი იყოს ინტელექტუალური, მაგრამ არა სულიერი. და შეიძლება იყოს ღრმად სულიერი ადამიანი, მაგრამ საერთოდ არ იყოს ინტელექტუალური ადამიანი. ამიტომ ამაოდ იქადნებიან ისინი, ვისაც აქვთ ინტელექტი და არ აქვთ სულიერება, როგორც პავლე მოციქული ამბობს, ცოდნა ამპარტავნებს, ხოლო სიყვარული აღაშენებს. ივერია გაბწყინდება იმას ნიშნავს, რომ ჩემს გულში საეკლესიო საიდუმლოებები, უფლისმცემები თავის კუთვნილ ადგილს დაიკავებენ და ამით და ამგვარად ჩემს გულში მთლიანად დამკვიდრდება ქრისტე ღმერთი, მე ვიქნები ქრისტეში და ქრისტე იქნება ჩემში. აქედან გამომდინარე, ვერანაირი ბოროტება ადგილს ვერ პოვებს ასეთი ადამიანის გულში და ქრისტიანულ სიმართლის მზე გაბწყინდება ჩვენში. როგორც აკაკი წერეთელი ამბობდა, მიყვარდა ღმერთი მოწყალე, წამდა მოძღვრება ქრისტესი, ამ ქვეყნად არა მქონდა ამაზე უფრო უტყდესი. და მის თანაბრად მიყვარდა ჩემი სამშობლო ქვეყანა. ფაქტობრივად აქ გამოხატულია უფლის ორი მცნება. პირველი, გვიყვარდეს ღმერთი მთელი ჩვენი არსებით ყველაზე მეტად და მეორე და მსგავსი მცნება, გვიყვარდეს მოყვასი ჩვენი, ვითარცა თავი თვისი. მაგრამ ეს სიყვარული ასეთი გიყვარდეს მოყვასი, ვითარცა თავი თვისი, ძველი აღთქმისეული სიყვარულია, რომელსაც გარკვეული საზღვარი აქვს დადებული.
ქრისტე როდესაც მოვიდა, მან ეს მცნება სიყვარულისა გააფართოვა, საზღვრები წაუშალა და უსაზღრო გახადა, როდესაც მიმართა მოწაფეებს და მიმართა მთელს კაცობრიობას და მოგმართა თვითოულ ჩვენთაგანს. გიყვარდეთ ერთმანეთი, მაგრამ აქ ალბათ არაერთ მსმენელს, რომელთაც იცოდნენ ძველი აღთქმისეული მცნება, რომ მათ ერთმანეთი უნდა ყვარებოდათ, როგორც საკუთარი თავი, გაუკვირდებოდათ კი, მაგრამ აქ ახალი რა არის, ქრისტე ამბობს, მე ახალ მცნებას გაძლევთ, გიყვარდეთ ერთმანეთი და მერე განუმარტავს, რა არის ამ მცნებაში ახალი. ისე გიყვარდეთ ერთმანეთი, როგორც მე შეგიყვარე თქვენ. და ქრისტემ შეგვიყვარა თვით უარყოფამდე, საკუთარი სიცოცხლის გაწირვამდე, საკუთარი სულის დადებამდე, საკუთარი თავის მსხვერპლად გაღებამდე. აი ასეთი სიყვარულით უყვარდეთ ჩემო ძვირფასებო იმ მაღალ ღირსეულ ქართველებს, საერო პირებს თუ სასულიერო პირებს, ჩვენს დიდ მწერლებს, დიდ წმინდა მამებს, რიგით ქართველებს, როგორც უწოდებენ ხოლმე, თუმცა ადამიანი, რომელსაც ქრისტე უყვარს, მთელი თავისი არსებით, საკუთარ თავზე მეტად და უყვარს სამშობლო თვით უარყოფამდე, ასეთი ადამიანი რიგითი არ არის, ის რჩეული ადამიანი. აი როგორც იგივე ჩემ გახსენებული აკაკი წერეთელი ამბობდა, თუ ჩემ სამშობლოს გამოაღვიძებს, ჩემი სიკვდილი აჰამეც მზად ვარ, მოდი ჯალათო შენი მახვილი შეუბრალებლად ზედგულზე დამკარ, ყოველი წვეთი ჩემი სისხლისა, თუ კი გამოზრდის მამულიშვილსა, ცოდვა არ არის რომ მოვერიდო, მაშინ მე ტანჯვას დათვით სიკვდილსა. არა, სიკვდილი ვერ შემაშინებს გამზადებულსა, მამულის მსხვერპლსა, მზად ვარ შევსწირო სული და ხორცი და სამშობლოზე ყრიდე თვით ფერფლსა. აი ასეთი თავგანწირული სიყვარულით უყვარდათ ქართველებს და ასეთი თავგანწირული სიყვარულის წყალობით ღმერთმა საქართველოს მართლაც მრავალტანჯული, მრავალწამებული და მრავალსისხლთათხეული ამ ღირსეულ ქართველთა გულებში გამოატარა, მრავალ ქარტეხილსა და მრავალ ქარბუქს გადაარჩინა და დღემდე მოიყვანა. ესე იგი, ძველი აღთქმისეული მცნება გიყვარდეს მოყვასი ვითარცა თავითვისი გარკვეულ საზღვარს გიწესებს სიყვარულში, თუმცა უარყოფილი არ იყო ძველი აღთქმის ისტორიაშიც ადამიანს ყვარებოდა მეორე ადამიანი თავგანწირვით და ასეთი ფაქტები იყო, მაგალითად წინასწარმეტყველთა ცხოვრება გაიხსენეთ. მაგრამ ქრისტე როდესაც ახალ მცნებას გვაძლევს, ამ საზღვრებს მთლიანად შლის და სიყვარულს ხდის უსაზღვროს. საკუთარი თავი მსხვერპლად უნდა გაიღო შენი მოყვასისათვის, შენი სამშობლოსათვის და აი ესეთი სიყვარული გადაარჩენს მხოლოდ შენს სამშობლოს. თქვენ გახსოვთ, როდესაც ღმერთმა ხელი მოიღერა და გადაწყვიტა ისრაელი ერი აღეგავა პირისაგან მიწისა, როდესაც რამდენიმე დღეში მათ დაივიწყეს ჭეშმარიტი ღმერთი, ხმოს ქანდაკება გააკეთეს და მასემდნენ თაყვანს, ღმერთმა გადაწყვიტა მოესპო ეს ერი და გაენადგურებინა. მოსე წინასწარმეტყველი კვლავ ბრუნდება სინას მთაზე და საოცარი სიტყვებით ევედრება ღმერთს. ღმერთო, დაე მიამომშალე სიცოცხლის წიგნიდან, ოღონდ ჩემი ისრაელი ძმები გადარჩნენ. და ესე იგი, მოსე წინასწარმეტყველის ლოცვამ, ნახეთ ლოცვის ყოვლის შემძლეობა, შეაცვლევინა ღმერთს გადაწყვეტილება. მაგრამ აქ უფრო მნიშვნელოვანი ის გახლავთ, ჩემო ძვირფასებო, რომ ამ სიტყვებით დაე მიამომშალე სიცოცხლის წიგნიდან ღმერთს მიმართავს არა რომელიმე ადამიანი, რომელმაც არც იცის რა არის სიცოცხლის წიგნიდან ამოშლა. აი რომ ქართველებმა იციან ხოლმე, დავიღალე ღმერთო, ასეთი ცხოვრება აღარ შემიძლია, ჩოჩოხეთში შთამაგდება ხო დახედა გამოთავისუფლდა. იმ ადამიანმა რო იცოდეს რა არის ჯოჯოხეთი, ამას ხო არ ითხოვდა, მაგრამ ამ საოცრება რა არის, იცით რომ მოსე წინასწარმეტყველი ამბობს ამას, რომელმაც იცის რა არის მარადიული ტაჩა. აი როგორი თავგანწირვაა საკუთარი სიცოცხლის გაწირვა მოყვასისათვის. თა ჩვენ რა ვიცით, წმინდანები ვინ არიან? უმრავლესობა საკუთარ სიცოცხლეს წირავდა მოყვასისათვის, აღასრულებდა უფლის მცნებას, ყველაზე დიდ სიყვარულს აჩვენებ თუ თავს დადებ მეგობრისათვის და სამოთხეში ხდებოდა. მოსე წინასწარმეტყველი რას ამბობს? მოსე წინასწარმეტყველი ამბობს, რომ ამომშალე სიცოცხლის წიგნიდან, არ მინდა ჩემი სისხლისმიერი ძმები, ჩემი თანამემამულენი
შენს გარეშე ცხოვრობდნენ, ისინი წარიწმიდონ და ისინი მოხვდნენ ჯოჯოხეთში. თუ ჩემი სიკვდილი გადაარჩენს მათ და საპირწონე იქნება დაემე ამომშალე სიცოცხლის წიგნიდან. ასეთივე საოცარი სიყვარულია პავლე მოციქულისა თავისი მშობლიური ერის მიმართ. როდესაც ისრაელიერი არ იღებს ქრისტეს და ისრაელიერი უარყოფს ქრისტეს და ჯვარს აცავს მას, რას ევედრება უფალს პავლე მოციქული. დიდია ჩემი მწუხარება და დაუმცხრალია ტკივილი ჩემი გულისა. და მე ვიყო განშორებული ქრისტესაგან, ოღონდ ჩემი ისრაელი ძმები გადარჩნენო. ოღონდ ჩემმა თანამემამულეებმა და თანამოძმეებმა გაღიარონ შენ. აქ ერთი შეხედვით შეიძლება გაგიკვირდეს კი, მაგრამ პავლე მოციქული, რომელიც მანამდე ერთი მუხლით ადრე მერვე თავია რომელთა მიმართ ეპისტოლესი, ასე ამთავრებს ამ თავს, ამ წერილს, რომელების მიმართ გაგზავნილ წერილს, ვერც სიკვდილი და ვერც სიცოცხლე, ვერც სიღრმე და ვერც სიმაღლე, ვერც ძალნი, ვერც მთავრობანი, ვერც ანგელოზნი, ვერც ბოროტის სულები, ვერანაირი ძალა ვერ განმაშორებს იესო ქრისტეს და ამის შემდეგ ამბობს, რომ დიდია ჩემი მწუხარება და დაუმცხრალია ტკივილი ჩემი გულისა და მე ვიყო განშორებული ქრისტესაგან, ოღონდ ჩემი ისრაელი ძმები გადარჩნენ. ესე იგი ასეუბნება და მე მოხვდე ჯოჯოხეთში. რადგან იქ სადაც ქრისტე არ არის, ჩვენს რეალურ ცხოვრებაშიც ეს იქნება ადამიანის სული, ეს იქნება ოჯახური თანაცხოვრება, ეს იქნება ქვეყანა, თუ იქნება მთელი დედამიწა. ფაქტობრივად ეს ჯოჯოხეთის წინკარია და ჯოჯოხეთის წინასახია. ქრისტესგან განშორება ნიშნავს მარადიულ ცხოვრებაში ქრისტეს გარეშე ცხოვრებას. და პავლე მოციქული ამას თხოვს ღმერთს, ოღონდ ჩემმა თანამემამულეებმა გირწმუნონ შენ. იმიტომ რომ შენ თუ არ გირწმუნებენ და ამ რწმენის მიხედვით არ იცხოვრებენ, ისინი ჯოჯოხეთში მოხვდებიან. მარადიულ ცხოვრებაში შენს გარეშე დარჩებიან. აი უფალი რას ვიწესებს მცნებად. ვინც მე მაღიარებს აქ დედამიწაზე ადამიანების წინაშე, მეც ვაღიარებ მათ აქ დედამიწაზე ზეციური მამის წინაშე. ვინც მე უარყოფს აქ დედამიწაზე ადამიანების წინაშე, მეც უარყოფ მათ საშინელ სამჟავროზე, საყოველთაო აღდგომისას ზეციური მამის წინაშე. აი ამ სიტყვებში პავლე მოციქულისა ჩვენ შეიძლება მოგოჩვენოს ასეთი რამ. კი, მაგრამ პავლე მოციქული კერპთაღანის სემლობაში ხომ არ ვარდება. პავლე მოციქული რას ამბობს, რომ მე ისე მიყვარს ჩემი სამშობლო, ჩემი სამშობლოს სიყვარულისთვის მზად ვარ მე შენ განგეშორო, ოღონდ ჩემი ძმები გადარჩენ. არა. წმინდა მამები ამ ადგილს ასე განმარტავენ, რომ მას იმდენად უყვარს ქრისტე, რომ არ უნდა საერთოდ ქრისტე რომ იგმობოდეს. მისი სახელი რომ შეურაცხყოფილი იყოს. და თან არ უნდა რომ ამას აკეთებდნენ თავისი თანამოძმენი. ამიტომ თავისი თანამოძმების გამო ევედრება რომ ისინი ქრისტეს მორწმუნენი გახდნენ, მათ მიერ არ იგმობოდეს. მაგრამ თუ ეს შეუძლებელია, მაშინ მზადაა თვითონ ქრისტესა და სამშობლოს სიყვარულისათვის თვითონ დაიტანჯოს მარადილ სატანჯოში. ეს არის სრულიად მიუწვდომელი სიყვარული, რაც მოსე წინასწარმეტყველს ჰქონდა და რაც ჰქონდა ესე იგი პავლე მოციქულს თავისი თანამოძმეების მიმართ. ეს ადგილები ძველი და ახალი აღთქმიდან ჩემო ახალგაზრდებო, რითია იცით ჩვენთვის კიდევ მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ არიან ესეთი ტიპის მოაზროვნეები, რომლებიც გვასწავლიან, რომ სამშობლოს სიყვარული ღვთის მიერ არ არის კურთხეული. ბიბლიაში ამის შესახებ არაფერი არ წერია, მაგრამ განამე არ მოგახსენეთ ახლა ორი უდიდესი ღვთისმხედველი ადამიანი, მოსე წინასწარმეტყველი, პავლე მოციქული, რომლებიც ამბობენ, რომ იმდენად გვიყვარს ჩვენი სამშობლო, მზად ვართ სიცოცხლის წიგნიდან ამოვიშალოთ, მზად ვართ ჯოჯოხეთში მარადიულად დავიტანჯოთ, ოღონდ ჩვენი ხალხის მიერ არ იგმობოდეს ქრისტე. აი როგორი სიყვარულია ქრისტესი და სამშობლოსი. პავლე მოციქულმა დიდად იღვაწა მრავალი ხალხის მოსაქცევად ქრისტიანულ სარწმუნოებაზე, უამრავი ეკლესია დააფუძნა, მაგრამ არც ერთი ერის მიმართ არ უთქვავს მას ასეთი რამ, რომ დაემე ამომშალე სიცოცხლის წიგნიდან, ოღონდ ფრანგები, ან იტალიელები, ან ინგლისელები
გახდნენ შენი მადიდებელნი და აქ წმინდა თეოფანე დაყუდებული შესანიშნავად გამარტავს ამ ადგილს რომ აქ მადლის მიერ სიყვარულს რაც ყველა ხალხის მიმართ ჰქონდა ემატება ბუნებითი სიყვარული ანუ ნათესაური ანუ სისხლისმიერი სიყვარული და სხვა ადგილას პავლე მოციქული ამბობს საოცარ რამეს ჩემო ძვირფასებო ვინც შინაურებზე თავის სახლეულზე არ ზრუნავს მან დაკარგა რწმენა და ის ურწმუნოზე უარესია შენ შეიძლება მთელი კაცობრიობის სამსახურში იდგე მაგრამ თუ შენი სამშობლოს სამსახურში არ ახალ შენ მთელს დედამიწაზე იქცევი მოხეტიალე კოსმოპოლიტად და ვერსად ვერასოდეს ვერ გაიდგავ ფეს რადგან იყო ნებართვისა ის რომ შენ დაბადებულიყავი საქართველოში გაჩენილიყავი ქართველად გელაპარაკა ქართულ ენაზე და ყოფილიყავი უპირველეს ყოვლისა მსახური შენი სამშობლოსი და მსახური დანარჩენი კაცობრიობისა იმიტომ რომ ვინც ღრმად პატრიოტია ის რა თქმა უნდა ყველაზე კაი გაგებით კოსმოპოლიტიცაა და კოსმოპოლიტიზმი პატრიოტიზმის გარეშე ეს უბედურება ისევე როგორც პატრიოტიზმი ესე იგი წარმოუდგენელია საერთოდ ხალხების სიყვარულის გარეშე ეს არის სწორედ ქრისტიანული სიყვარული და ჩვენი დიდი წინაპრების სასულიერო თუ საერო პირების ესე იგი სიყვარული სამშობლოსი იყო სწორედ ღვთივკურთხეული. ანუ ისეთი სიყვარული, როგორც სიყვარულსაც გვასწავლის ძველი აღთქმა და გამორჩეულად ახალი აღთქმა, რომლის მაგალითიც მე წარმოგიდგინე. აი ესეთ სიყვარულამდე მაღლდება ჩემო ძვირფასებო არაერთი ჩვენი დიდი ქართველი მწერალი, მათ შორის აკაკი წერეთელი, მე გირჩევ წაიკითხოთ ავადმყოფის ჩვენება. ჩვენ ცალკე გვექნება თუ ჩვენი შეხვედრები გაგრძელდება ამის შესახებ საუბარი, სადაც აკაკი წერეთელს ნამდვილად ჰქონდა ხილვა გამოცხადება ბოროტის სულისა, ინსულტი ჰქონდა, მას მოგეხსენებათ 3 ინსულტი დაემართა და ყოფნა არ ყოფნის ზღვარზე იდგა, მისი პირადი ექიმი და სხვა ექიმებიც ამბობდნენ, რომ მისი უკანასკნელი დღეები ეს 1895 წელს მოხდა და პოემაში არის ეს გადმოცემული როგორ ელაპარაკება ეშმაკი და როგორ ელაპარაკება ეშმაკს და ეუბნება რომ თუ საოცარი პოემაა ეს სხვათა შორის ქართულის პედაგოგებიც არიან ხო ალბათ თუ ჩემ სამშობლოს თავს დაანებე და ქართველი ხალხი გახდება საფრთხო ჟულის ერთგული და საფრთხო ჟულის მიხედვით ცხოვრება შეუდგება, ანუ ცხოვრების ძალზე დადგება, მე მზად ვარ სული მოკრიტო შენ. რა საშინელებაა და რა საოცრებაა ხო ერთი შეხედვით, მაგრამ რომ ჩაუკვირდეთ როგორი სიყვარულია ქართველი ხალხის. როგორი თავგანწირვაა. ჩვენ შეგვიძლია ასეთი რამ უთხრათ ეშმაკს, რომ მე ჯოჯოხეთში შთამაგდოს და ღმერთმა ოღონდ ჩემი ერი გადარჩეს. მაგრამ აი ესეთი კითხვა თუ დადგა რა ჯობია შენიერი ყველანი დაიღუპნენ და შენ ცხონდე აი ნახეთ რა საოცარი სიყვარულია და აი ესეთი სიყვარული თუ უყვარდა ჩვენს დიდ ქართველებს საკუთარი სამშობლო და ამ სიყვარულს ჩვენი სხვადასხვა პოეტები სხვადასხვა დროისა სხვადასხვაგვარად მაგრამ არსობრივად ერთნაირად უხსნიდნენ ხოლმე ჩვენ სამშობლოს როგორც სატრფოს ყველაზე საუკეთესოს ისე ელაპარაკებოდნენ ხოლმე. მე პირადად დიდად ამაღელვა აკაკი წერეთელის სიკვდილის წინა ლექსმა, რომელშიც ის სიყვარულს უხსნის თავის სამშობლოს. მე რომ მიყვარდი ის სიყვარული მომაკვდავთ ენით არ გამოითქმის. შენი ყავ ჩემი სიტყვა და საქმე დათვით მიზეზიც წრფელი გულის თქმის. სიღმაწვილიდან წარს სიბერემდე ოქროქსოვილად გეფინებოდი დავით ხატის წინ წმინდა სანთელი შუქ მოპარპარე უხმოდ დნებოდი მინდოდა ჩემი წვითა და დაგვით წმინდა დადნობა ტკბილად წმინდად გაქრობა ტკბილად დადნობა თუ შენს წინაშე შევწოდე რამე სულ გრძელი იყავ ვითხოვ შენდობას აი ესეთი სიყვარული ჰქონდა ჩვენს წინაპრებს და ამ ადამიანთა მეშვეობით მაშინ როდესაც ქართველი ხალხის დიდი ნაწილი განუდგებოდა ხოლმე ღმერთს
ეს ადამიანები წარმოადგენდნენ იმ ნათობებს ქრისტიანულს, რომლებიც იმ საშინელ სულიერ და ზნეობრივ წყვდიათში ანათებდნენ, რომ სრულიად სიბნელე არ გამეფებულიყო საქართველოში. ქართველები როდის იყვნენ ძლიერები? ქართველები ძლიერები იყვნენ მაშინ, ჩემო ძვირფასებო, როგორც ვახუშტი ბაგრატიონი, ეს უდიდესი სწავლული, უდიდესი მეცნიერი და უდიდესი ქრისტიანი წერს თავის მართლაც ზეგენიალურ ნაშრომში, რომლის ბადალი მე რამდენადაც ვიცნობ სხვადასხვა ქვეყნების ისტორიებს არ არსებობს და ეს მარტო ჩემი აზრი არ გახლავთ. ვახუშტი ბაგრატიონი ამბობს, რომ ქრისტეს შობამდე მე-6-მე-7 საუკუნეში ქართველები, ნახეთ რას ამბობს, ქართველები ერთ დამბადებელ ღმერთს სცემდნენ თაყვანს. მე-6-მე-7 საუკუნეში. ესე იგი მარტო ებრაელები არ იყვნენ. და ვახუშტი ბაგრატიონის მთელი მსოფლიოს ლიტერატურა რაზედაც ხელი მიუწვდებოდა შესწავლილი აქვს. ერთ დამბადებელ ღმერთს სცემდნენ თაყვანს. ქართლოსის საფლავს იფიცებოდნენ. მიუხედავად იმისა, რომ ცალ-ცალკე სამთავროებად ცხოვრობდნენ, როდესაც მტერი შემოდიოდა, მსწრაფ ერთიანდებოდნენ და მცხეთის მამასახლის ემორჩილებოდნენ. და რადგან ისინი ღვთის თაყვანის მცემელნი იყვნენ, ჭეშმარიტი ღმერთის თაყვანის მცემელნი, ბრძოლებში ღმერთი იყო მათთან და როდესაც ბრძოლებში გადიოდნენ, მტრებზე ერთობოდნენ. ანუ ისეთი იოლი იყო მათთვის მათი ძლევა. მაგრამ როდესაც ღმერთს განუდგებოდნენ ქართველები, ყველაზე მცირე რიცხოვანი მტრებიც კი ამარცხებდნენ მათ. აი როგორც ძველი აღთქმის ისტორიიდან ვიცით, ებრაელ ერს 60 წლის მანძილზე უქადაგებდა ესაია წინასწარმეტყველი, რომ თუ არ შეინანებდნენ, თუ არ დაუბრუნდებოდნენ ჭეშმარიტი ღმერთის თაყვანისცემის გზას, თუ საღვთო მცნებებს არ აღასრულებდნენ, ღმერთი დასჯიდა მათ, არა იმიტომ რომ დასჯა მისი მიზანია, რათა გამოესწორებინა ისინი და კვლავ ღმერთთან დაებრუნებინა. და ერთ-ერთ მიმართვაში ღმერთი ესაია წინასწარმეტყველის პირით მიმართავს ისრაელ ერს და შეგვიძლია ეს ჩვენი ერის მიმართვადაც მივიღოთ უფლისა. რადგან გამივიწყეთ, რომ გამიხსენოთ, ღობეებს მოგირღვევთ, საზღვრებს წაგიშლით, სახლის სახლს დაეცემა, გაპარტახტებით, გაველურდებით, უგუნურნო მერე მიმართავს მათ. 10 როგორ გაეკიდება 1000 ან 10,000 თუ ჩემინება არ ითქვა. ესე იგი, ღმერთი უშვებდა განსასწრებს ჩვენი ერის ცხოვრებაში მაშინ, როდესაც ერთ დამბადებელ ღმერთს ივიწყებდნენ. ვახუშტი ბაგრატიონი ჩამოთვლის უგენიალურეს თვისებებს ქართველებისას, რაც ქრისტიანული თვისებებია, რითაც გამოვირჩევით, ხო? ქართველები, აი თუნდაც ჩვენი საუკეთესო ქართველები ვინც იყვნენ, რა თვისებებიც ჰქონდათ, ეს ჰქონდათ ყველა ქართველს. გაიხსენებთ ის 120 წელი, როცა იყო 4 მეფის მეფობა, მწვერვალი ამისა დავით აღმაშენებელი და თამარ მეფე, როგორ აქვთ აღწერილი ჟამთა აღწერლებს, მემატიანეებს, ღვთის მოშიშებით დადიოდნენ, საერონის და სასულიერო პირებით, საღვთო მცნებებს არ გადაუხვევდნენ, ანუ ღვთისმოსავი ცხოვრებით ცხოვრობდნენ და გამარჯვებები მოდიოდა და მოდიოდა ჩვენი ერის ცხოვრებაში. ეს იყო ყველაზე საოცარი პერიოდი, ის 120 წელი და მადლობა ღმერთს, რომ ეს პერიოდი იყო ჩვენი ერის ცხოვრებაში, იმიტომ რომ მერე იყო სულ დეკადანსი, სულ დაცემა, სულ ვაება, სულ უბედურება და ქართველი ერის ასოწარკვეთილებაში ჩავარდებოდა, თუ არ ექნებოდა ხსოვნა იმისა, რომ ასეთი 120 წელი მათ ჰქონდათ. ქართველებს პოტენციურად შეუძლიათ ავიდნენ იმ სიმაღლეზე, რომელ სიმაღლეზედაც ისინი აი ამ 4 დიდი მეფის დროს იყვნენ. როდესაც ერთ დამბადებელ ღმერთს ივიწყებდნენო ქართველებიო, ვახუშტი ბაგრატიონი ამბობს და ამაში ეთანხმება ლეონტი მროველიც, ის ბევრი საუკეთესო თვისება, რაც მათ ჰქონდათ, ბოროტებად შემოუბრუნდებოდათ ხოლმე ქართველებს. აი მაგალითად ქართველთა გამორჩეული თვისება იყო უცხოთ მოყვარეობა, სტუმართ მოყვარეობა. აი მე-6-მე-7 საუკუნეებში ქრისტეს შობამდე საქართველოში შემოვიდნენ ძალიან მშვიდობიანი პერიოდი, დამყარდა ინდუელები, ერაყელები, ასურელები, სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები და ბოლოს თქვენ მოგესალმებათ მე-6 საუკუნეში შემოვიდნენ ებრაელები. ნაბუქოდონოსორის მიერ დევნილნი, როცა მოსე წინასწარმეტი
იერემია წინასწარმეტყველის კურთხევით მისი მოწაფეები საქართველოში შემობრძანდნენ და ჟურის კიდობანის შემდეგ ყველაზე დიდი სიწმინდე ისრაელი ერისა, ძველი აღთქმის ჩეული ერისა ხალენი ელია წინასწარმეტყველისა შემოაბრძანეს, რომელიც მცხეთაშია, სვეტი ცხოველში დავანებული და იერემია წინასწარმეტყველის კურთხევით სწორედ საქართველოში და არა რომელიმე სხვა ქვეყანაში შემოვიდა ხალენი ელია წინასწარმეტყველისა, როგორც ერთგვარი წინამორბედი უფლისა ჩვენისა და მაცხოვრისა იესო ქრისტეს კვართისა, რომელიც თვით დედა ღვთისმშობელმა მოუგზავა თავის ძეს, ჩვენს ღმერთს იესო ქრისტეს ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ის ორსულად იყო და ეს კვართი უფლისა სხვათა შორის სასწაულებრივად იზრდებოდა ქრისტესთან ერთად. და როდესაც ქრისტე მიემართებოდა გოლგოთის გზაზე, ეს კვართი ემოსა მას. სწორედ ეს კვართი შეიმოსა მისი ყოვლადუბიწო სისხლით და სწორედ ეს კვართი შემობრძანდა საქართველოში ღვთისნებითა და განგებით, რადგან ღმერთთან, როგორც მოგახსენეთ, შემთხვევითობანი არ არსებობს, შემოვიდა ეს კვართი როგორც სიმბოლო მართლმადიდებელი სარწმუნოების განურღვევლობისა და ერთიანობისა, რადგან მოგეხსენებათ ეს კვართი უფლისა არ გახლავთ შეკერელი, არამედ ერთიანად მოხსოვა. მარიამ ღვთისმშობელმა და კვართი იმიტომ ვერ გაინაწილეს, რომ გაენაწილებინათ ჯარისკაცებს დაერღვებოდა და აზრი ეკარგებოდა, ხო? ვეღარ გაინაწილებდა. ანუ ძაფებად დაიშლებოდა, ამიტომ წილი ხარეს მასზე და საოცრებაა ქრისტეს შობამდე მე-11 საუკუნეში დავით წინასწარმეტყველის პირით სული წმინდა წარმოსთხოვს წინასწარმეტყველებას, რომ კვართი განიყოფოდა. და მართლაც აღსრულდა ეს წინასწარმეტყველება 60 უდიდეს წინასწარმეტყველებასთან და 270 მითითება მინიშნებასთან ერთად ქრისტეს შესახებ, რაც არის ძველ აღთქმაში მოცემული. საერთოდ ძველი აღთქმა ეს არის მოლოდინი იესო ქრისტესი, ხოლო ახალი აღთქმა ეს არის განხორციელება ამ მოლოდინისა. ანუ ქრისტე ჭეშმარიტად იშვა, განკაცდა, მოვიდა. ხოლო ჩვენ როგორც გიორგი მერჩულე იტყოდა, პირველსა მას სიტყვასა მოვიდეთ და დაუბრუნდეთ ქართველებს, რომლებიც ერთ დამბადებელ ღმერთს აღარსებდნენ თაყვანს, უცხოელები შემოვიდნენ და ქართველთა ერთ-ერთი საოცარი თვისება იყო სტუმართ მოყვარეობა და უცხოთ მოყვარეობა. ქართველებს უცხოელები გაურბოდნენ ბრძოლების დროს, გიჟებს ეძახდნენ და შმაგებს. მარტო სიმონ მეფეს კი არ ეძახდნენ, შმაგს, იმიტომ რომ აი როგორც გითხარით, ისეთი ძლიერები იყვნენ, თან როცა უფალთან ერთად იყვნენ, მტრებზე ერთობოდნენ. წარმოიდგინეთ. და უყვარდათ მშვიდობიანი პერიოდი, როცა მყარდებოდა საქართველოში უცხოელებს, იმიტომ რომ უცხოთ შემწყნარებლები იყვნენ და სტუმართ მოყვარენი. ამავე დროს ვახუშტი ბაგრატიონი ერთ საოცარ თვისებას უსვამს ხაზს, რომ ქართველები კეთილ ბოროტზე ადრე მიმდრეკნი იყვნენ. ანუ უცბად ითვისებდნენ სიკეთეს, კეთილ თვისებებს უცხოელთაგან და ბოროტ თვისებებს და ეს ჩანს კიდეც ჩვენს დღევანდელ რეალობაში და სახლდებოდნენ მასობრივად და არანაირი ხელშეშლა მათ ქართველების მხრიდან არ ქონდათ. უყვარდათ უცხოელები, უყვარდათ მათთან ურთიერთობა და ამასობაში ისე რომ თვითონაც ვერ იცნობიერებდნენ, რა თქმა უნდა, კეთილი თვისებებიც ჰქონდათ მათ, ვინ შემოდიოდნენ, მაგრამ მრავალი ბოროტი თვისებაც ჰქონდათ, იმიტომ რომ ისინი ერთ დამბადებელ ღმერთს არცებდნენ, თაყვანს და თქვედალოცვილებო, თუ სოლომონ ბრძენი 40 წლის შემდეგ ერთ თაყვანისმცემლობაში ჩავარდა. 4 საოცარი წიგნია ძველ აღთქმაში შეტანილი, მაგრამ სოლომონ მეფე არ არის წმინდანი, თავარი ის კი არ არის, როგორ დაიწყე, თავარია როგორ დაამთავრე. იუდამ კარგად დაიწყო, ქრისტესთან მივიდა და ცუდად დაამთავრა. ავაზაკმა, რომელსაც 300 კაცი ყავდა მოკლული, მათ შორის ორი ძველი აღთქმის ეკლესიის მღვდელმთავარი რა დიდებულად დაამთავრა. უფალო მომესენე, ოდეს მოხვიდეს უფევითა შეერთა, ჩვენ სამართლიანად ვისჯებით, ეს უსამართლოდ ისჯება, შეინანა, ილოცა უფლის მიმართ და ანუ დაელაპარაკა, სთხოვა მომესენე, ოდეს მოხვიდეს უფევითა შეერთა და პირველი სასუფეველში შევიდა ადამიანთაგან არა რომელიმე დიდი წინასწარმეტყველი, თქვათ მოსე, თქვათ იოანე, თქვათ ილია და სხვა, არამედ შევიდა მონანული ავაზაკი. სოლომონ ბრძენმა დიდებულად დაიწყო, 40 წლის განმავლობაში ყვაოდა ისრაელი ერი, მაგრამ შემდგომ ამისა, როდესაც უამრავი ცოლი ყავდა მას მოგეხსენებათ, საკერპეებს უშენებდა, ღამღამობით ჩუმად დადიოდა თვითონაც
უცხო ღმერთებს, ანუ ცრუ ღმერთებს სევდა თაყვანს და ძალიან ბოროტი იყო, ასე ვთქვათ, მისი დასასრული. მე როცა ამის შესახებ არ ვიცოდი, ხო, აქტუალებულები ვართ, ხო, ყველანი სოლომონ ბრძენის წიგნები და ბოლოს და ბოლოს ერთადერთი ვისაც ქვია ბრძენი ეგ არის სოლომონი, მაგრამ აი რა ცუდია, როცა ადამიანი ცუდად ასრულებს. ჩვენთვის ყველაზე მთავარია ჩვენი ბოლო ამოსუნთქვა, როგორი იქნება და არა ის ჩვენ როგორ დავიწყებთ. მე პირადად ვიცნობ ადამიანებს, რომლებიც დიდებულად იწყებენ და მე ჯერჯერობით რასაც უყურებ, ვერ ამთავრებენ კარგად. ეს თითოეული ჩვენთაგანი ცხოვრებაში ხდება ხოლმე დაცემა, აბდულმა. მაგრამ ჩვენ ვიცით, როგორც არ უნდა დავეცეთ, რომ დგებით, ჩვენ ვხედავთ გზას და ვხედავთ იმ მიზანს, რომელსაც იესო ქრისტე და მისი სასუფეველი ჰქვია. და აი ამის შემდეგ ქართველები ძალიან სწრაფად ისე გადაგვარდნენ. ვახუშტი ბაგრატიონი ამბობს, რომ ყველა უბოროტეს ერზე, უბოროტესი გახდა, ასე კი არა, უბოროტესი გახდა და ყველა ურჯულოდა. რა საშინელ ცოდვებს ჩადიოდნენ. როდესაც ალექსანდრე მაკედონელი შემოვიდა საქართველოში, ეხლა მათთვის გარყვნილება ჩვეულებრივი მოვლენა იყო, იგივე ალექსანდრე მაკედონელისთვის იმ ქვეყანაში, სადაც თვითონ ცხოვრობდა, ასე იგი მამათმავლობა ჩვეულებრივი მოვლენა იყო, მას საყვარელი ჰყავდა მამაკაცი, მამამისაც ფილიპესაც ჰყავდა, მიუხედავად იმისა, რომ არისტოტელეს მოწაფე გახდა დიდი ბერძენი ფილოსოფოსია, როდესაც საქართველოში შემოვიდა და იხილა რა ცოდვებში იყვნენ ქართველები, შეძრწუნდა ეს ურჟულონი ვინ ყოფილა, დახოცეთ უყველა. და მე აუხსნეს, რომ ესენი საოცარი ხალხის წარმომადგენლები არიან, ასეთები იყვნენ, ერთ დამბადებელ ღმერთს ემდნენ თაყვანსო. უამრავი საოცარი თვისებით გამოირჩევიან, მაგრამ აი ეს უცხო ტომელები რომ შემოვიდა, კეთილბოროტზე ადრე მიმდრეკნი არიან და ძალიან ბევრი ცუდი თვისება შეიძინესო და როცა ეს გამოიყვლია ყველაფერი, გასავლური ადამიანი იყო, ხო მაინც ბრძანება გასა, რომ ქართველებისა და ებრაელების გარდა ყველა დაეხოცა. და აი ხშირად, როდესაც აბოთფილელის ნაწარმოებს განიხილავენ ხოლმე, აბოთფილელის ნაწარმოებში არის ეგეთი ადგილი, რაზგოდებს აბოთფილელის წამებაში მისი ავტორი იოანე საბანიძე, აღვერიენით ერსა უცხოსა. როდესაც მურვანყლო შემოვიდა, მთელი საქართველო გადახნა რა ფაქტობრივად, ტაო-კლარჯეთი უკვე აღარც არსებობდა, უდაბნოდ გადაიქცა. და ამას განიცდიდა ყველაზე მეტად და ისეთი საშინელი ზნეობრივი დაცემა მოხდა და სულიერი გაღატაკება ქართველი ხალხისა, რომ ვერ წარმოედგინათ ქართველებს, რომ მათი ტომიდან შეიძლება ვინმე წმინდანი დაბადებულიყო და ამიტომ ქართველები, რომლებიც აბოთფილელის დროს ცხოვრობდნენ, პატივს არ მიაგებდნენ ქართველ წმინდანებს და არ ლოცულობდნენ მათ წინაშე. ამ დროისთვის უკვე რამდენი წმინდანი ყავდა. წარმოიდგინე. აი ესეთი საოცარი დაცემები ხდება ყოველთვის, როდესაც ქართველი ივიწყებს ერთ დამბადებელ ღმერთს, ანუ ჭეშმარიტ ღმერთს და ცრუ ღმერთების მიმდევარი ხდება და ამ დროს ხდება ის საოცარი და საშინელი უბედურება, რასაც ქვია ის, რომ სამშობლოში, საქართველოში მცხოვრებ იმ ქართველებს, რომელთაც სამშობლოსათვის უძგერთ გული, ხელიდან ეცლებათ საქართველო და ეკარგება. ესე იგი, დავითის შემდგომი პერიოდი, რომ წარმოვიდგინოთ ჩვენ მე-13, მე-14, მე-15, მე-16, მე-17, მე-18, მე-19, მე-20 საუკუნე დღევანდელი, ეს არის ვაება, კვნესა და უბედურება. გამონაკლისები არსებობს ალექსანდრე დიდის, გიორგი მწყინვალის დროს, მაგრამ ძირითადად ეს არის ქართლის ცხოვრების სისხლიანი ქრონიკები, აი როგორც ერთ-ერთი შესანიშნავი პოეტი წერს, ნიკო სამადაშვილი, ქართლის ცხოვრების ხნიერ ფურცლებზე კორეანტელი ათევდა ხამეს. აი ზუსტად აქვს დაფიქსირებული. სამშობლო ეცლებოდა თხელიდან, ამას გოდებდა შოთა რუსთაველი, და რამდენიმე ფრაზას მოგახსენებთ მისი პოემიდან. ქართლის ჭირზე გოდებდა დავით გურამიშვილი, რომელსაც სამშობლოს დაეკარგა და სამშობლოსაც დაეკარგა ის. დაკარგული სამშობლოს ძიებაში ევროპაში მოგზაურობდა, მერე რუსეთში და იქ აღესრულა დიდი სულხან საბა ორბელიანი. სამშობლო ეცლებოდა ხელიდან გრიგოლ ორბელიანს,
ნიკოლოზ ბარათაშვილს, ალექსანდრე ჭავჭავაძეს, ილია ჭავჭავაძეს, აკაკი წერეთელს, აი მაგალითად ილიას აქვს საოცარი სტრიქონები. ამ მშვენიერმა ქართველმა ხალხმა ის ედები თვის ეთებში როგორ დაკარგა. ვინმე ტყვის ის სად არის ჩემი სამშობლო, ვინმე სუნახავს. ხედავთ, საქართველოში ცხოვრობს და საქართველოს ვეღარ იმ ქართველებს, რომლებიც ქართველები იყვნენ, მადიდებელნი ღვთისა, მოყვარულნი სამშობლოში, სამშობლოსი, ანთებული ერთმანეთის სიყვარულით, თავდადებითა და თავგანწირვით, ილია ვეღარ ხედავს ამ საქართველოს და ეკითხება ვინმე ტყვის სად არის ჩემი სამშობლო და არსაიდან ხმა არსი ძახი. აკაკი წერეთელი, როდესაც საქართველოში ჩამოდის, სნეული დაუბრუნებულვარ, კუნალა ჩემეყარეო, მაგრამ მერე რო ნახა, რა საშინელი ზნეობრივი დაცემულობა მოუხდარა საქართველოში. როგორ გაღატაკებულა და დაკნინებულა საქართველოს სულიერად და მათიციან ამის მიზეზი რა არის. ის რომ ერი დარჩენილია უპატრიარქოდ, ერი დარჩენილია უმეფოდ, ერი დარჩენილია უეკლესიოდ. რუსმა სამღვდელოებამ არ ისწავლა ქართული ენა, ქართველებმა არ იცოდნენ რუსული ენა, ამიტომ მოსყდა ქართველობა ეკლესიას და ეს იყო მათი მიზანიც, თუ ქართველობა სახარების კითხვას შეწყვეტს, თუ ქართველობა ეკლესიას განუდგება, სულიერად გაღატაკდება, ზნეობრივად დაკნინდება და ასეთი ერის მონობაში ყოლა იქნება ძალიან იოლი. და როდესაც ილია ჭავჭავაძე ამბობს, ო ღმერთო ჩემო, სულ ძილი როცა გვეღირსოს ჩვენ გაგვიწება, ამ ძილში რა თქმა უნდა იგულისხმება, რომ ქართველებს ძინავ ცოდვებში უნანელად, ძველ ცოდვებს, ახალ ცოდვებს უმატებენ და არიან სულიერ სიბრელეში, იმიტომ რომ ვინც ნათელია ქვეყნიერება, ანუ ქრისტე, ის დაივიწყეს და მას განუდგა. და აკაკი წერეთელი ევედრება ღმერთს, ღმერთო წამიყვანე სადმე შორს უცხო მხარეში, თუნდაც სიზმარეთში. იგივეს განისტინენ მაგალითად მე-20 საუკუნის პოეტები, გალაქტიო ტაბიძე, ცვრიან ბალახზე თუ ფეხში შველა არ გაიარე რა მამული წინაპართაგან წასულა ყველა სხვა ხალხის ისმის აგჟრიაბი. აი საქართველო, აი საქართველოს საზღვრები, აი ერთი შეხედვით ქართველები, მაგრამ ესენი ქართველები არიან, ქრისტე არცა. ღმერთის ნაცვლად ადიდებენ ადამიანს, დიდება ლენინს, დიდება მარკს, დიდება ენგელს. ეკლესიების ნაცვლად დადიან კერპებთან, ქანდაკებებთან, გვირგვინები მიაქვს და ხოტბა გალობას აღავლენენ საგალობლების ნაცვლად მართლობას. შედიან რაღაც გაურკვეველ პარტიებში. ნაწილი კომუნისტური პარტიის წევრია, ნაწილი კონკავშირის წევრია, ნაწილი პიონერის წევრია, ეს ხომ არაქრისტიანული საზოგადოებებია, ჩემო ძვირფასებო და განა უნდა გაგვიკვირდეს გალაქტიონი 20-იან წლებში ეს არც ერთ კრებულში არ არის სხვათა შორის შეტანილი მოუნათლავი ბავშვები სკოლისკენ მიიჩქარია. ესე იგი რას ამბობს? რა აზრი აქვს ამ ბავშვების სწავლას? მოუნათლავები არიან, ანუ ნათლის გარეშე ცხოვრობენ, სინათლის გარეშე ცხოვრობენ, რომელსაც ადამიანი იღებს ნათლისღების საიდუმლოში, რა ცოდნას უნდა დაეუფლოს. ნუ თუ ის ცოდნა სინათლის გარეშე მიიყვანს ღვთის დიდებასთან, ღვთის მადიდებლობასთან. ნუ თუ ის ღვთის უარმყოფელს არ გახდის და აკი ღვთის უარმყოფელთა რიცხვით აივსო მერე მებრძოლ უღმერთოთა ბრიგადები, რომელთაც იამაყებოდათ, როცა ეკლესიებს ანგრევდნენ, მღვდლებს ხვრეტდნენ, სანახაობრივად ქუჩაში ეროვნულ მოღვაწეებს ანადგურებდნენ, ცეცხლით და მახვილით სპობდნენ მათ, ვისაც სამშობლოსათვის და ქრისტესათვის უძგერდათ გული. რა მასზე გულ დამწყვეტი მეტეხოდა დიღმის ველო, მიდიოდე და ფიქრობდე ეს არ არის საქართველო. არის ხლართი რკინიგზების, არის ავტო, მოტო, ველო, არის ოჯახებიც, მაგრამ ეს არ არის საქართველო. იავარდი რომ
მოუკრიფო, რომ არ არის სად მოუკრიფო. საქართველოს მხოლოდ პრასა და ქინძია, საქართველოს ერთდროს იყო სახელმწიფო, საქართველოს ეხლა არის პროვინცია. და აი ამ დიდ ქართველებს, წერლებს, სასულიერო, საერო პირებს არ უნდათ რომ ჩვენი ერი პროვინციად დარჩენილიყო და ისინი იხსოვდნენ საკუთარ სიცოცხლეს, ჯანმრთელობას, დროს, ენერგიას, დღე და ღამე სამშობლოზე ფიქრობდნენ, ჩვენი ერის გადარჩენაზე ფიქრობდნენ, იმ დიდ სახელმწიფოებრივ სიმაღლეზე ფიქრობდნენ, რომელშიც დავითისა და თამარის დროს იყვნენ ქართველები და ეძებდნენ საქართველოში თავიანთ სამშობლოს, რომელსაც საქართველო ერქვა, მაგრამ აღარ იყო საქართველო. გინახავ შენ ფერი დაბინდულ ქლიავის, ის ჩემი სამშობლოს ფერია. ნახეთ რა საოცარი სახია. ესე იგი რაღაც ბინდბუნჩია საქართველო, არ ჩანს, აი როგორ დაბინდული ქლიავი. ახლა ქლიავი ჩვენთვის ყოველთვის უარყოფით ასოციაციებს იწვევს და რა გენიალური პოეტი უნდა იყო. გინახავ შენ ფერი დაბინდულ ქლიავის, ეს ჩემი სამშობლოს ფერი, აი ეგეთი ფერია დღეს სამშობლოს. აკაკი წერეთელი თავის დროინდელ საქართველოზე იცით რას ამბობდა? ეს ჩემი ფერმიხტილი და ფერდაკარგული საქართველო. და თვით კომუნისტების დროსაც კი ის ქართველი პოეტები, რომელთაც სამშობლოსათვის უძღერდათ გული, ზოგჯერ ისინი ფიქრობდნენ, რომ საქართველო არის თუ არ არის. გალაქტიონი ამბობს, საქართველო ნამდვილად იყო თუ მომეჩვენა. საქართველო ზმანება იყო თუ მოლანდება. ზოგჯერ გონია, რომ საქართველო უდაბნოა. ჩემ სამშობლოში მე მოვლე მხოლოდ უდაბნო ლურჯად ნახავერდები. გოგლა ლეონიძე ამბობს, გამოვარდები ხარ თუ აღარ ხარ, იქნება აღარ არის, აი ფიქრშია ჩაძირული, ფიქრობს სამშობლოზე, ხო, აი როგორი საოცარი სტრიქონები აქვს რა, გოგლასაც. განსაცვიფრებელი და ამაღელვებელი. შობელ მიწაში მიდგას ფესვები, როგორც წყალში დგას წნორის ძირები, სიცოცხლეს არვის დავესესხები თუ სამშობლოსთვის გავიწირებ, ჩემ სამშობლოსთვის, ჩემ სიცოცხლეს გავწირავ, იმიტომ რომ თავგანწირვის გარეშე არ არსებობს ჩვენი ერის გადარჩენა. და თვით ისეთი ნომენკლატურული პოეტებიც კი ახლა არ დავასახელებ გვარს და სახელს, როდესაც ხედავდნენ, აი საქართველო თითქოს აღარ იყო, ეძებდნენ თავიანთ სამშობლოში დაკარგულ სამშობლოს, იმედის მზერას მაინც იმ ეკლესია მონასტრებს მიაპყრობდნენ ხოლმე, ანუ ღმერთსა და სარწმუნოებას, რომლის გარეშეც ცხოვრობდნენ იმ დროინდელი ქართველები. ირაკლი აბაშიძე წერს, შესანიშნავი სტრიქონები აქვს. თუ ყველაფერი არის სიზმარი, თუ ბინდისფერი არის სოფელი, მაშინ რატომ დგას დღეს ცხეთის შუარი, რატომ დგას ისევ სვეტი ცხოველი? შესანიშნავი სტრიქონები, ესე იგი, რადგან ეს არსებობს, მე მწამსრობ ჩვენ ერს აქვს. მომავალი და ის გადარჩება იმ შემთხვევაში, თუ დაუბრუნდება იმ სარწმუნოებას, რომლის მიმართ ფიცი ქართველობამ დადო დავით აღმაშენებლის დროს, რუის ურბნისის კრებაზე. არ გეცრუებით შენ ჩვენო სიწმიდით მშობელო წმინდაო სამოციქულო ეკლესიაო. არ გაგცემ შენ ჩემო სიქადულო მართლმადიდებლობა, რომლისთვისაც არასოდეს გვიღალატია მას შემდგომ, რაც მისი შეცნობის ღირსნი გავხდით და განვაწესებ, რომ ყოველი მართლმადიდებელი ცოცხალი ტაძარია მასში დამკვიდრებული სულიწმინდისა, ხოლო ყოველი არამადიდებელი და ბოროტად მადიდებელი ტაძარია ეშმაკისა. აი, როდესაც ქართველი ერი ამ ფიცს ღალატობდა, მაშინ იწყებოდა ვაებანი საქართველოს ცხოვრებაში ქართლის ჭირი, როდესაც უბრუნდებოდა ამ ფიცის ერთგულებას აღასრულებდა, მაშინ მოდიოდა ყოველი სიკეთე, იმიტომ რომ იმ დროს ქართველი ერი მარტო აღარ იყო, მათთან უხილავად იყო ღმერთი და ისინი იმ პერიოდში უკვე საოცრებებს ახდენდნენ ხოლმე. ქართველებს ღმრთ ჰქონდათ გაცნობიერებული ჩვენს დიდ მწერლებს, რომლებსაც მე პირადად ავიხავ ჩემო ძვირფასებო, როგორც მომკვირინებელს. საერთოდ ქართულ ლიტერატურას, აი ქრისტე როდესაც მიდის გოლგოთისაკენ მიუყვება გზას, გოლგოთისაკენ მიმავალ გზაზე მას
ჯარისკაცები უბრძანებენ, ყანიდან მოდიოდა ვინმე სვიმონ კვირინელი და მე დავინტერესდი მისი პიროვნებით და ჩემს ერთ-ერთ წიგნში ქრისტესა და გოლგოთისაკენ დაწვრილებით არის მისი პიროვნების შესახებ მოთხრობილი. ხა ეს ჩვენთვის ამ ეტაპზე არ არის საინტერესო და არ შევაჩერებ ყურადღებას და სვიმონ კვირინელმა ზიდა ჯვარი ქრისტეს შეუდგა. თანაჯვრის მტვირთველია. აი ჩვენი ეკლესიის, ჩვენი წამებული ეკლესიის თანაჯვრის მტვირთველი იყო ჩვენი დიდი ქართული ლიტერატურა. სვიმონ კვირინელის ფუნქციას ასრულებდა. მეცაც გეტყვით, მე-19 საუკუნეში, როცა ფაქტობრივად თითქმის აღარ ისმოდა ეკლესიის ხმა საქართველოში, ეს ფუნქცია იკისრეს იმ დიდმა ქართველებმა, რომელთა სახელებიც მე ახლა გავახმიანებ. მაგალითად, აკაკი წერეთელმა, ილია ჭავჭავაძემ, რომლებიც ფაქტობრივად უგვირგვინო მეფესა და უგვირგვინო ესე იგი პატრიარქებს წარმოადგენდნენ და მათი შემოქმედება ჯერ კიდევ შესასწავლია, იმიტომ რომ როცა ჩვენ მე-20 საუკუნეში საბჭოური კრიტიკოსები და ლიტერატურის მცოდნეები მრავალი მათგანი რა თქმა უნდა გრამატნიჭიერი ადამიანი იყო და მათ აკრძალულიც ჰქონდათ რომ ამ კუთხით საღვთისმეტყველო კუთხით განეხილათ ამ ჩვენი დიდი მწერლების შემოქმედება, რაც მნიშვნელოვანია მათ შემოქმედებაში ჩვენთვის დაფარული აღმოჩნდა. იმისათვის რომ ჩვენი სამშობლოში არ დაგვეკარგოს, აუცილებლად უნდა ავასრულოთ ის კურთხევა პატრიარქისა, რომელიც ღვთისგან დაიბადა მის გულში. დაიცავი შენი წილი საქართველო. სხვათაშორის 69-70 წლებში ძალიან აქტუალურად იდგა ჩვენთან მესხეთ ჯავახეთის და ტაო-კლარჯეთის საკითხი. მესხეთ ჯავახეთის მოგზანდით დაკარგვის საშიშროების წინაშე წიგნები და დაიწერა ერთ-ერთი პოეტის მიერ ეხლა გარდაიცვალა ჯასურ ჩარკვიანი, შესანიშნავი პოემაა თვითონ ის პოემა რწმენის კედელი, სადაც თითოეულ ჩვენთაგანს ქართველს მოგმართავს. მაშინ ეს გაბედული სტრიქონები იყო, მთელი პოემა არ მახსოვს, რაც მახსოვს ფრაგმენტი იქიდან რამდენიმე სტრიქონს გავიხსენებ, თუ გავიხსენებ, მანამდე გამახსენდა ეხლა ბურმან ლებანიძეს აქვს მსგავსი გულის ტკივილი გამოხატული, როცა ერთ-ერთ ლექსში ის წერს, ხედავს რა საქართველოს გაპარტახება, სოფლები ცარიელდება უომრად, იმ პოლიტიკიდან, რასაც იმ დროს აწარმოებდნენ, რომ სოფლებიდან ხალხი როგორმე ჩაეყვანათ ქალაქში, მიწა განთავისუფლებულიყო, გარკვეული მიზნებისათვის, რაც მათ დასახული ჰქონდათ თავის დროზე და ეს სტრიქონები დაიწერა. თითოეულ ქართველს მოგმართავს და ძალიან აქტუალურად ჟღერს დღევანდელ დღეს. თითოეულ ჩვენთაგანს მოგვემართება თითქოს ერთგვარი პოეტური გახმიანებაა პატრიარქის ამ კურთხევისა. დაიცავი შენი წილი საქართველო. შენ საჭირო ხარ. საჭირო გესმის? შენი თიწყება ჩვენი მამული, თორემ მუშენოდ ვენახის ფესვი არის საფყარი და მოჟამული. პატრონი უნდა ვეფხის ტყაოსაც, პატრონი უნდა კლარჯეთს ტაოსაც, პატრონი უნდა მესხეთ ჯავახეთს, მაგრამ თუ სისხლი არ განვაახლეთ, თუ ყველაფერი ისევ დავმარხეთ, ხომ ყველაფერი დაგვავიწყეს და ხომ ყველაფერი დაგვისამარეს. შენ საჭირო ხარ. საჭირო გესმის? ყველაფერს პატრონი უნდა, აბა შენიცი როგორ მიიტან ყველაფერს გულთან. ერთი დიდი ინგლისელი რეჟისორია, ითვლება მსოფლიოში ყველაზე დიდ რეჟისორად პიტერ ბრუკი და პიტერ ბრუკმა 60-იან წლებში, როდესაც ვიეტნამში იყო საშინელი ომი, როცა ორი უზარმაზარი იმპერია რუსეთის და ამერიკის ეომებოდა ამ პატარა ერს და სხვათა შორის გაიმარჯვეს მათ საბოლოო ჯამში ვიეტნამს. პიტერ ბრუკი როგორც კაცთმოყვარე ადამიანი და ღვთისმოყვარე ადამიანი შინაგან ამბოხებას გრძნობდა ამ საზარელი მოვლენის წინაშე და რა შეეძლო მას გაეკეთებინა როგორც რეჟისორს, დადგა სპექტაკლი ამ ომის საწინააღმდეგო და ჟურნალისტებმა აბუჩათ აიგდეს, დასცინოდნენ. ესეთი გულუბრყვილო კაცი თუ იყო არც გვეგონაო. ამას რა უნდაო, რომ სცენაზე 18 კაცი დაამარცხოს ეს საშინელი ომი, რომელიც შეიძლება მესამე მსოფლიო ომში გადაიზარდოსო და ერთ-ერთმა ჟურნალისტმა ჰკითხა, რომ თქვენ რა გინდოდათ ამით, რომ გაგეკეთებინათ?
ამ ომსო ამ პიესით და ამ სპექტაკლით დაამარცხებ, თო? ასეთი გულუბრყვილო ხარ, თო? პეტერბურგმა უთხრა, მე რა თქმა უნდა, ასეთი გულუბრყვილო არა ვარ, 18 მსახიობითო. ამ პატარა სცენაზე შევაჩერო ის საშინელი ომი, რომელიც დაიწყო და დასასრული არ უჩანსო. მაგრამ მე ღმერთმა მომცაო ჩემი ბრძოლის ველი, ეს სცენა. და აი ამ ბრძოლის ველზე მე ვამარცხებ ომს, მე ვამარცხებ ბოროტებას, ვამარცხებ სიძულვილს, ვამარცხებ კაცთა კლასს და ვამარჯვებინებ სიყვარულს, ვამარჯვებინებ სიკეთეს და ვამარჯვებინებ მშვიდობას. ასევე თითოეულ ჩვენთაგან ჩემო ძვირფასებოა, მათ შორის ახალგაზრდებსაც მიმართავ, ღმერთმა ჩვენ მოგცა ჩვენი სასიცოცხლო სივრცე, ჩვენი ბრძოლის ველი, ის არეალი, რომელშიც ჩვენ გიწევს ცხოვრება, აი ამ ბრძოლის ველზე, შენ სასიცოცხლო არეალში, შენ სასიცოცხლო სივრცეში უნდა გაამარჯვებინო ქრისტეს, უნდა გაამარჯვებინო მართლმადიდებლობას, გაამარჯვებინო ეკლესიას, სამშობლოს სიყვარულს, ურთიერთ სიყვარულს და თუ ჩვენ ერთმანეთი გვეყვარება, ჩვენი მძლეველი არავინ არ იქნება. აი როგორც უფალი ამბობს, ძველი აღთქმის ჩეულერს მიმართავს. ნუ გარბიხართო სხვა ხალხებისკენ დახმარების მისაღებად. ჩემზე უკეთესი მოკავშირე თქვენ არ გყავთ. ამიტომ გამოიქეცით ჩემსკენ. მე დაგეხმარებით, ვაი რა მარტივია წარმოიდგინე. პავლე მოციქულიც ასე ამბობს, რომ თუ ღმერთი იქნება თქვენსკენ და თქვენ იქნებით ღვთისკენ, ვინ იქნება თქვენი მტერი და წინააღმდეგობი? სხვა დილას გვეუბნება უფალი, გიყვარდეთ ერთმანეთი და თუ თქვენ ერთმანეთი გეყვარებათ, მე თქვენთან ვიქნები. აი, რა ვიცი, ამაზე მარტივი რა საწინდარი ჩვენი ბედნიერებისა რა არის და რაც მთავარია, ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ის, რომ სასუფეველს, რომელიც თითოეულ ჩვენთაგანშია, ვეძებდეთ აქ და ეს უნდა იყოს ჩვენი ცხოვრების უმთავრესი მიზანი. ქრისტე როდესაც მოწაფეებს კრებს, ერთ-ერთი მოწაფე მიდის მასთან და ეუბნება, წავალ დავმარხავ მამასო, მოკვდაო, მერე მოვალ და შემოგიდგებიო და ქრისტე უცნაური სიტყვებით მიმართავს ერთი შეხედვით, ვიდრე არ გავიგებთ რა იგულისხმება ამაში, არაეკლესიური ცნობიერებისათვის ძალზედ უცნაურად ჭრეს ეს სიტყვები. დაანებელ მკვდრებს დამარხო თავიანთი მკვდრები. ესე იგი, გასაგებია, რომ ვინც გარდაიცვალნენ, მკვდრები არიან, მაგრამ ის მკვდრები ვინ არიან, ვინც ის მკვდრები უნდა დამარხონ. ის მკვდრები ისინი არიან, ვინც ჩემთან არ არიან. ვინც ჩემს მოწოდება შემომიდექით, მე არ გამოეხმაურენ. ისინი ამ საქმეს აღასრულებენ. შენ ჩემთან იყავი, რომ მიცოცხლო, ანუ სულიერი სიცოცხლე მოიპოვო, მერე მიხვიდე და ის მკვდრები გააცოცხლო. სხვადასხვა წმინდა მამები ამბობენ, რომ ადამიანი რომ მოკვდეს ფიზიკურად და აღადგინო, ამაზე დიდი სასწაულია, როცა ადამიანი სულიერად მკვდარია და ქრისტესთვის აღადგენ აი ამ წუთისოფელში. იმიტომ რომ ის ვინც მოკვდა შეიძლება ცხონდეს, მაგრამ შენ თუ სულიერად მკვდარი გახვალ ამ წუთისოფლიდან, ცხონება შენი რა თქმა უნდა შეუძლებელია. სხვადასხვა აპოკალიფსიდან ასეთ ადამიანებს, ნუ ჩვენი ძმები ყავს ამ შემთხვევაში მხედველობაში, ჩვენი დები და ძმები, ჩვენი თანამემამულები, რომლებზედაც პავლე მოციქულის არ იყოს ყველაზე მეტად შევტკივა გული, იმიტომ რომ ბუნების მიერ, სიცხლის მიერ სიყვარულიც ემატება იმ მადლის მიერ სიყვარულს, რაც ყველა ერის წარმომადგენლის მიმართ გაგვაჩნია, ხო? მაგრამ აი სიცხლის მიერ სიყვარულიც ემატება ამ მადლის მიერ სიყვარულს. ამიტომ ამბობს პავლე მოციქული, რომ ვინ შინაურებზე არ ზრუნავს, მან დაკარგა რწმენა და ის ურწმუნოზე უარესია. აი შენ რო გონია, რომ მთელი კაცობრიობა გიყვარს, მაგრამ შინაურებზე, შენს თანამოძმეებზე და შენს თანამემამულეებზე არ ზრუნავ, შენ ხარ ყველა ურწმუნოზე უფრო უარესი ადამიანი. ამიტომ შეუძლებელია გიყვარდეს მთელი მსოფლიო, თუ შენი სამშობლო არ გიყვარს. შეუძლებელია ღვთის თვალში მოსაწონი და სათნო იყოს ყველა დედის სიყვარული, თუ შენი დედა არ გიყვარს. თუ შენი სახლეული, შენი ოჯახის წევრები არ გიყვარს და დღეს იდეოლოგია გარკვეული ძალებისა მიმართულია იმისაკენ, რომ ყველა გიყვარდეს შენი სამშობლოს გარდა, ყველა გიყვარდეს შენი თანამოძმისა და თანამემამულის გარდა, რაც სრული ნონსენსია ქრისტიანული მოძღვრების თვალსაზრისით, რა თქმა უნდა. ამიტომ სულიერ სიკვდილში რომ არ დავრჩეთ, ღმერთი ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ
ჩვენი ერი დაუბრუნოს დედა ეკლესიას, დაუბრუნოს სახარებას, დაუბრუნოს იმ ქართულ ლიტერატურას, რომელიც ღვთივკურთხეული და ღვთივსულიერია. სხვადასხვა აკაკი წერეთელს აქვს გენიალური ფორმულა ნაპოვნი ჩვენი ერის გადარჩენისა. თუ ქართველი ერი ქვაკუთხედად გაიხდის სახარებას და ეკლესიურად იცხოვრებს, ხოლო თავზე გვირგვინად დაიდგავს ვეფხისტყაოსანს, ჩვენი ერი გახდება ძლევამოსილი ერი. და დღეს რა ხდება? ჩვენი ერი ცხოვრობს როგორც სახარების გარეშე, ისე ვეფხისტყაოსნის გარეშე. 2009 წლის 9 აპრილს იტალიაში კლასიკოსთა ხეივანში, რომში ვილა ბორგეზეს პარკში, სადაც არის წარმოდგენილი სოფლიოს ყველა დიდი მწერლის კი არა, იმ დიდ მწერალთა შორის ყველაზე დიდი მწერლების ქანდაკებები, ნიშნად იმ პატივისცემისა, რომელსაც ისინი განიცდიან უდიადესი წერლების წინაშე, უნდა და დაეხურათ წლების განმავლობაში, აი ბოლო წლების განმავლობაში ვერ ხურავდნენ იტალიელები, იმიტომ რომ იქ აყოლდათ ერთი ქანდაკება, ერთი უდიდესი წერლის. და აი 2009 წლის 9 აპრილს 12 საათზე მრავალი ქვეყნის დიდი მწერალი ესწრებოდა, მათ შორის საქართველოდანაც ბუნებრივია, გაიხსნა ძეგლი მედიჩის სასახლეში გაიმართა მერე საზეიმო ცერემონიალი და გამოვიდნენ უდიდესი მწერლები. და ერთ-ერთმა ეს შოთა რუსთაველის ძეგლი იყო, იაკობ ნიკოლაძის ნამუშევარი, ასეთი სიტყვა წარმოსთქვა. ამიერიდან მე ვეღარ ჩავთვლი ვერც ერთ იტალიელს განათლებულად, რომელიც იკითხავს, ასეთ კითხვას დასვავსო, ვინ არის ეს რუსთაველი, ან რა არის ეს ვეფხისტყაოსანი. ეხლა ჩვენ წარმოიდგინეთ, აი ამ შეკითხვის ტრანსპორტირება რომ მოვახდინოთ დღევანდელი ტერმინოლოგიით რომ ვთქვათ, საქართველოში და დავსვათ კითხვა. თუ ისვავს იტალიელი იტალიელზე, ვერ ჩავთვლი განათლებულად, რომელიც იკითხავს, ვინ არის ეს რუსთაველი, ან რა არის ეს ვეფხისტყაოსანი, მოდით საქართველოში დავსვათ ეს შეკითხვა. შეიძლება განათლებულად ჩაითვალოს ის ქართველი, რომელიც იკითხავს, ვინ არის ეს რუსთაველი, ან რა სიჭირდება ეს ვეფხისტყაოსანი და ფაქტობრივად ვეფხისტყაოსნის გარეშე ცხოვრობენ დღეს ქართველები. და ვეფხისტყაოსანმა სახარებასთან ერთად გადაარჩინა საქართველო, ჩემო ძვირფასებო. აი მე-13-მე-14-21 საუკუნემდე რომ მიმდინარეობდა ენობრივი ექსპანსია სპარსეთის, მონღოლების, თურქების და ასე შემდეგ რუსების მხრიდან, სწორედ ვეფხისტყაოსანი, რომელიც მართლაც ქართველთა სამაგიდე წიგნი იყო და ზეპირად იცოდნენ, ვეფხისტყაოსნის აფორიზმები, მთელი თავები, ეროვნულ ცნობიერებას უღვიძებდათ ეს პოემა, სარწმუნოებრივ სიყვარულში აგულიანებდა ქართველებს და რაც თავარია ენა, რომელზედაც ეს პოემა დაწერილი თავის უმწვერვალეს განვითარებას, უმწვერვალეს სიმაღლეს ქართული ენა აღწევს სწორედ ვეფხისტყაოსანში. და რასაუცრებია 800 წლის წინათ იყო დაწერილი, 850 წლის წინათ კითხულობ და გისმის. როცა ძალიან ბევრ ერთს, რომელსაც აქვს ძველი ლიტერატურა, არ შეუძლიათ წაიკითხონ და არც შეუძლიათ გაიგონ. ბუნებრივია ეს ნაწარმოებები და ვეფხისტყაოსნის ენა გადაარჩინა ქართული ენა გადაგვარებისაგან. ამიტომ შემთხვევითი არ არის, როცა აკაკი წერეთელი ამბობს, რომ თუ ჩვენ ქვაკუთხედად გავიხდით სახარებას და ეკლესიურ ცხოვრებას და თავზე გვირგვინად დავიდგავთ ჩვენ ვეფხისტყაოსანს, მაშინ ძლევამოსილი ერი გახდება საქართველო.